კავკასიის მედიცინის ცენტრში საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე. სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტმა შიომ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით კომენტარი კიდევ ერთხელ გააკეთა. მეუფე შიომ ჟურნალისტების შეკითხვებს უპასუხა. ახალს ვერაფერს ვერ გეტყვით, დიახ, თურქეთიდან ველოდებით ღამის პირველი საათისთვის სპეციალისტს, დიახ, რეანიმატოლოგს. ამჟამად მიმდინარეობს იგივე თერაპია, რომელიც აქამდე იყო დანიშნული და ელოდებიან, როგორი დინამიკა იქნება პატრიარქის მდგომარეობის, წნევის პარამეტრები და ასევე სხვა, იმისთვის, რომ განსაზღვრონ შემდგომი მკურნალობა. აი ეს არის რაც ვიცით აქამდე. და მთავარია, რომ ვილოცოთ ყველა, მთელმა საქართველომ, ჩვენმა მრევლმა, ხალხმა მისი ჯანმრთელობისთვის. ერთმა დაალოცოს, გააძლიეროს. დანარჩენ ინფორმაციას. ჯერჯერობით ჩვენც ველოდებით ახალ ინფორმაციას, აი საღამოს ვფიქრობთ, რომ რაღაცა გვეცოდინება. მადლობა მეორე. მაგრამ როგორც ვიცით, არის მცირედი უკეთესობა შეინიშნება უკვე და დამაიმედებელია.